დაინახე? ძმე, თუ შეიძლება რომ ბავშვები მოვარიდოთ ტელეეკრანებს და კომპიუტერებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რაღაცები უნდა ვილაპარაკოთ. ბავშვები მაგასო კაია დღეს. ეს პროდაქშენები წაყიდებს ბევრს, მარკეტინგს გონია მას არ უსმენს და ყველა ყლეობას ასპონსორებს. ბარუკას ბითებზე ყველა დაწერს, 1000 კამერა ტრაქში დადგეს, ტელესაქციხლები ჩომა ჩადეს და უკეთესად ვერ შეფუთავ ყლეს. და როგორ კიდია ქუთაისელსა, შრომას რომ აფასებ ძალიან ბევრს. ჰაიპი გონია ადუღებს ღნერს, CJ აგინებს დედის მტერს. ჩემ დატაკებას დაეტაკე ხეს, არც ერთი გარემო არ გიწყობს ხელს. ცოტათი ხალხი რომ გახალისდეს, ჩვენ შორის მე გეტყვი განსხვავებებს. მიწმოინდოებს და მიაჩნია თავი ჩემი ტოლი ყველა დღეს სათითაოდ ნათოს 5 მილიონი მერე შეგეძლება რომ ამოხვალ ცოტა სიმაღლეზე, ცოტა კეთიბე მანდომები დამეხიო ყლეზე ბაზა გლები სულ ხაზზე, სულა ვარ ცვიაზე, შავია სტილი მათ დანდა. ლექს, მოდი ბიჭო აგერ შენ. ეხლა კიდევ გეტყვი მართალ ბაზა ცოტა რომ გადარჩე შენ პროკურორად დამწერე ისტორიას და წერს ვაჩე კლუბში ცოტა კოკა ექს ჩემი გული მათამაშ სულ ყლეზე კიდიხარ ყველას და წარმოიდგინე ბაჩე. სანამ არ პოზირე ვერ ებიყევ. ამ დროს კი დასვის ქარაბანი ვიდის შორიდან შევეცი სულ ყველას გენგს. მიზეზი გახლავარ ჩემი სიმშვიდის. ბოზი რეპერები წამლავს ბავშვებს ნამდვილი რეპერი.